დღეს სკვადი სრული შემადგენლობით მივდივართ პირველად ქალაქ გარეთ. სად მივდივართ? წინანდალში. კახეთში. უფრო კონკრეტულად რა გითხრათ, მარკ ჰოტელმა დაგპატიჟა თავის ულამაზეს სასტუმროში, წინანდალში. ჩავალთ, გაგაცნობთ იქაურებას. ავერთობით გადავიღებთ. ვლოგს გადავიღებთ და ჩავალთ. ასევე უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ YouTube არქი სხვადასხვაგვარად უახლოვდება 100,000 გამომწერს. მიშო მთქვა, რომ თუ მალე ავალთ 100,000 გამომწერზეო, თავით გამოხტები ანძიდანო. და მოდი ავიდეთ 100,000. მოკლედ ეხლა ვართ კახეთს გზად. გზად კეცილიო. გზად კეცილი. დღეს ავართ, დავჩერდით ნიკოლასთან, რაღაცებს ვიყიდით, რაღაცებს ავიღეთ და გავეშურებით კახეთისკენ. მე მონტო. აი, ბუთობით არის? ო, უსმენ. მოდი სკვად ვითამაშოთ თამაში, როგორც ქვია სკვაი. რეალურად თუ ვიდეოა? რეალურად. ისე ახლა შეიძლება. აუ, მაიცე. აი გამოვიდა. აი ეგეთ მოგწონს. მოკლედ, მეგობრებო, უკვე მოვედით გომბორის დახვეულ გზებზე, უკვე თავბრუ აღვეხა და ყურები დაგვიგუბდა ყველას. აი, შენი ეს რა მეარეა? ბავშვებო, ეხა მე თქვენთან მაქვს კითხვები. ეხლა რომ ივალთ, გვაქვს 3 ოთახი და როგორ ვაპირებთ გადანაწილებას? 3 ბიჭი, 3 გოგო გითხარით, აბა? მე მიშკა. მე და ბარბარე თუ არა შენ და მიშკა. მიშკა და ყავებული. არა, მე და ყავებული ვარიო ბოდიში. გული ცხება. სხვა იღე. მე გადავანაწილებ რა. მე მარტო წვევი. იო, აი მარტო გადის აივანზე. მე და ბარბარე, ნანა და იოანე, როგორც ღამე ჩხუბი სხვები გამოდართ, ნებულები იყავით. აუ არა. მიშო და ლემონჯავა. მე მაქვს თქვენთან კითხვა რა. ყველაზე მეტად როგორი ჩელენჯები მოგწონდათ? ვაი მე ნანა. ხო, გიპასუხეს ნანა უკვე? რაო რა გი? რაო რა გი? გომბორის თავზე ამოვედით, აი ჯვართან გავჭირდებით პატარა. ლამაზი დედალი ძროხების. აი. გამარჯობა, მეგობრებო. ახლა მიგმოფებით ძალიან. გუე. Run. მოვედით მეგობრებო, აი პარკ ჰოტელი. გადმოვლაგდებდი? თავარი გადმოვლაგდებოდა. გადმოვლაგდებით ეხა მანქანი და ყველა ნეუნდრელა. რო კითხვა ერთი ღამით არის? ნანა. აი, ერთკვირიანი დასახლება. აი, მინა, მთელი ერთკვირის დასახლება. ბილი დეს და დიდია. სართულზე არის ოთახი. შევიდეთ ბარბარე და თამარის. აბა შევეთ ყოლობ ჩემს ოჯახს. აა, რამონარია. ვაი. მე და იონეთ შემოვედით. იონე უკვე აქ დამყდა. აქ ნახატი თქონია. ესე ხარ ჩხუბობენ. სადა? იო. ანდრეას აკეთებ იო. აი, და. რომელიც შევიდეთ. და რა საქმე?
მივარ. ანუ იდეაში აკუდან მივარდი თანას ჩავდებ და ისეთი აკუ. ასე დიგივია, როგორც ჩვენ. ხო, არა. არა, დიგივია არ არის. ხო, ზოგი ნახატია. გამახსენდა რომ გამოვიდა დოკანო. ლოგინები არ შეგვიფასებია. ლოგი არ დამშტარო, არ დავწერო და ხოლმე ვიცი რომ ხამენ ამბობს. აკრონ ჩემი მოგვახანდა ცოტა ოდნავ. ეხლა ოთახებში ვიყავით, დავისვენეთ და ძროა რომ აუზზე წავიდეთ. ხო, შემაგინა აუზზე. განვისვენოთ არა, მაგრამ დავისვენოთ კი. ვიტყვეს რომ თუნდაც სასტუმროში არ არის, მაღლა უნდა ავინდეთ, რაც რედისონისკენ არის და ალბათ არ მანქანით არ ფეხით და ნახოთ როგორ სიტუაცია იქნება. ქარია, მაგრამ ძალიან სასიამოვნოა, მე მიყვარს ესეთი ამინდები ძალიან. მოვედით ესეთ ულამაზეს ადგილას, აი აქ არის აუზის ადგილი, ეს თვითონ რედისონის სასტუმრო, ეს თვითონ იოანე. მართლა? ეს ნიკო, ეს გიო. ომი რა გაწეული ყოფილიყო, რა უნდა მითხრათ ახლა ესე დავიკვირდი კამერაში. გამარჯობა. კარგად თავად? კარგად. აუზის საგებობანია. დიახ. Buena y groa palermi and save Pakistan and destroy India. Ის რა ადგილიცაა? აუ, მიშკა, რა სტრაფი ხარ, მიშკა. აუ, მე მგონი ჩვენი დროც არის რა, გადახმული, გადახდეთ. აა. ბავშვებო? და ძალიან, ძალიან დიდი გამულია. ყველა საკითხი. საუკეთესო ენერგიული, ჩვენ გადაცემა მოუნდა, ასე ვიგადავთ ფაქტებს. ფული მაყურებელი ხართ? მაყურებელი ხართ. მადლობა დედას, მამას და გაგვაჩინა და მე ძალიან დიდი მადლობა პარკოტეს, რომ აი აქ მოვედი. ამას აქ რა ხდება? გასმინდა. სახეთი არა გაქვს. არა, ოპა, მიშენ ახ ემილია. აი, როგორ აქვს, აბა? მაცივარში გვედა სხვა ჟორის აი კანდა მიცივარში. გარეთ მაცივარს დავანახებ. აი, მაცივარ. ჭიქებით დამიდე მიშენ. დამსხმელი. დამსხმელი. მე ვიქიფე. გოგორია. უგემრიეზო, შეფნიშო. მოგეთ, ახლა ჩავდივართ გეიმინგ ოთახებში და ნახოთ რა იქნება. მე ტენისი მინდა. ეს არის ტენისის ოთახი. ოპა, დება შუა. ოპა, მეგობრებო, აქ რა ხდება? ვაუ, ეს რასაკეთია? შენ რასაკეთო? იო. რა ჩემ ოთახში ადი და მაცივარი გამოვაღე. თულია? ო, მიდი და ჩამოიტანე ლუდები. სკვადის დანარჩენი წევრები, ესენი გახლავთ იოანე დანელია, გიორგი ლემოჯავა, ნარა დანელია, მიშო კახელიშვილი. თამაშობენ პროფესიონალურად ტენისს. მოდი, ბარბარე, მე და შენ დავდოთ ფსონები, რომელი გუნდი მოიგებს. ჩემი აზრით, ნანა არის ძალიან გამოცდილი. უნივერსიტეტში სუმაგასაკეთებს, სწავლის ნაცვლად. ხო, სტაჟზე ვარ ესე. ტენის თამაშობს და ბიჭებს იცნობს ხოლმე. როც უკარება და ეს რა უკარება და არის სტანდილად. ანუ ამარცხებს იქით არიკარებს. ყოველთვის.
ახლახანში გადავალთ კომპიუტერულ თამაშებზე. ჩვენ გადავიდეთ. თუ ჩვენ გადავიდეთ. ამა თავისთავად მიხედონ გადაიღო. ხო, მომეტა გადავუსი ვარ და ველოდები. Let's go. სამწუხაროდ გეგმები ჩაგუშალა, იმიტომ რომ პატარა ბავშვები უკვე შეიპარნენ და თამაშობენ საიხმანს ისინი. რომელი ხანდაჟი? ისევ შევიდეთ და არა იყოს თქვენი თამაშით მე. აი მოდი შევიდეთ საში. კაცო, ესეთი სიტუაცია მოკლე. აია, ხო, კინოსავით. ვიგეთ მარტო ფეგურტის თამაში შეიძლება თურმე აქვს. ფეგურტი მარტო რეალურად გიყვარს, მაგრამ მე და თამარს. მოდი მოფშუმს უყურავთ. დროებით. აი მიშა, ვაინა დროებით. აი იოანე. მოდი, მოდი. 4-1. გასულდა ჩვენი საღამო მეგობრებო. მეგონი ძალიან კარგი გამოდგა. საქართველოს ოთახები მეორე ზონა ტენისში გავერთეს. ახლა კი ცოტას გავერთობთ. მე დავიძინე, ავდგებით და ყველასაც შევთავაზებთ ახალ სანახაობებს. დროებით.